Helmandis provinciaში ქართველი სამხედროების დაღუპვის ფაქტზე New York Times-ში გამოქვეყნებულ სტატიას თედო ჯაფარიძე ღია წერილით პასუხობს. პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სტატიის იმ ნაწილს ეხმაურება, სადაც ავღანეთში საქართველოს მისიის ნაკლოვანებებზეა საუბარი. წაგიკითხავთ ამონ არის თედო ჯაფარიძის წერილიდან. ბატონო რედაქტორა, თქვენს მიერ გამოქვეყნებული სტატია ავღანეთის სამხედრო ოპერაციებში საქართველოს კონტრიბუციის შესახებ ჩემთვის, როგორც სტილისტური ისე შინაარსობრივი თვალსაზრისით ღრმად შემაშფოთებელი აღმოჩნდა. პირველ რიგში სტილთან დაკავშირების ჩემს გაოცებას იწვევს ის ფაქტი, რომ განსხვავებით სხვა ქვეყნების სამხედრო ძალების დანაკარგის გაშუქებისგან, აღნიშნული შეტაკების მსხვერპლმა ორმაგი ვიქტიმიზაცია განიცადეს, რადგან ისინი წარმოჩენილნი არიან როგორც მძარცველი ბარბაროსები, რომლებიც არ უთმობენ სათანადო დროს ადგილობრივ მოსახლეობასთან ურთიერთობას. ქურდობისა და არასათანადო ქცევის შესახებ ბრალდებები, რა თქმა უნდა, პირდაპირ არაა დაკავშირებული დაღუპულ ჯარისკაცებთან. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მოითხოვდა რეალური გამოძიების წარმართვას და ფაქტების დადგენას. ამ სტატიის ავტორებისადმი მექნება შეკითხვა, მსგავსი წერილი იქნებოდა თუ არა მისაღები, თუ კი დაღუპული ჯარისკაცები ამერიკის ან ნატოს წევრი ქვეყნების სამხედროები იქნებოდნენ. პასუხი აშკარაა, შეკითხვა კი ნამდვილად ლეგიტიმური. საქართველომ იმაზე უფრო მეტი გაიღო, ვიდრე საერთაშორისო ვალდებულებებში მისი წილი იყო. მან საკუთარ თავზე იმაზე მეტი ტვირთი აიღო, ვიდრე ნატოს წევრმა ზოგიერთმა ქვეყანამ. ჩვენ ამას სიამაყით ვაკეთებდით მოკავშირეებისადმი საქართველოს ერთგულებას ადასტურებს კონკრეტული გაღებული მსხვერპლი და არა აბსტრაქტული პრინციპები. ჩვენ ჩვენი წილის სამსახური უკვე გავაკეთეთ და მომავალშიც გავაკეთებთ ამას, თუ საჭირო იქნება. ნათქვამია თედო ჯაფარიძის წერილში.